დავრუნდით პირდაპირ ეთერში, ეს არის ახალი 9-ზე ოპოზიციის ულტიმატუმი ნაციონალური მოძრაობა მაუწყებლობის შესახებ კანონპროექტის ჩაგდებით იმუქრება. უმცირესობა არ გამორიცხავს, რომ პროექტს ვეტო დაედოს. ნაციონალებს დოკუმენტის იმ პუნქტთან აქვთ პრეტენზია, რომელიც საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს დაკომპლექტების წესს ცვლის. ოპონენტებს კანონპროექტის გარშემო მოლაპარაკებებისკენ მოუწოდებს პრეზიდენტიც. ტელევიზიების მიმართ ყოველგვარი ხელისფათური საშიშია. ასეთია მიხელ სააკაშვილის პოზიცია. პრეზიდენტმა ვეტო შესაძლოა მაუწყებლის შესახებ კანონპროექტსაც დაადოს. ეს იმ შემთხვევაში მოხდება, თუ კანონს დღეს წარმოდგენილი ფორმით მიიღებენ. ოპოზიციის უკმაყოფილებას ძირითადად ის პუნქტი იწვევს, რომელიც საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს დაკომპლექტებას ეხება. თუ ამ დასკვნების გათვალისწინება არ მოხერხდა და შეიქმნა საფრთხე, რომ პოლიტიკური ნიშნით ხდება ამ ავტონომიურ სტრუქტურებში ცვლა მართველი ორგანოებისა, ხო, რა თქმა უნდა, რჩება გარდა კონსულტაციებისა დარწმუნების მცდელობებისა რჩება ვეტოს მექანიზმიც. მაუწყებლობის შესახებ კანონში შესატანცულებებს საქართველოს პრეზიდენტი აფასებს. გადავეცი დემოკრატიულად ძალაუფლება. ჩემ დროს გაიხსნა ყველაზე მეტი ტელევიზია, გაზეთი. ფაქტია, ხო, ხო, გიდა ასე ლაპარაკი, გიდა ისე, ძალიან ბევრი გაიხსნა. აი იყოს სრულყოფილი დემოკრატია, არ იყოს სრულყოფილი დემოკრატია, რა თქმა უნდა, ყველანაირი ჩარევა. ყველანაირი ჩარევა გარედა, ყველანაირი ხელოვნური ფათური, ყველანაირი შენი ხალხის გაყვანა პოლიტიკურ ლოიალობის ნიშნით, რა თქმა უნდა, ტელევიზიებთან მიმართება შეიძლება არის საშიში. საპარლამენტო უმრავლესობა ოპოზიციას პასუხობს. მართველი გუნდი დარწმუნებულია, რომ პრეზიდენტის მიერ ვეტოს უფლების გამოყენების შემთხვევაში მას დაძლევს. რამდენჯერაც არ უნდა გადაწყვიტოს სააკაშუმო ვეტოს დადება კანონზე, რომელიც მნიშვნელოვანი იქნება ქვეყნისთვის, რომელსაც პარლამენტი მიიღებს, იმდენჯერ ჩვენ შევახსენებთ სააკაშულს, რომ ეს არ არის ის პარლამენტი, რომელიც მისი ხელისუფლებაში და მართველობის პერიოდში ყოფნის დროს ნოტარიუსის ფუნქციას ასრულებდა. რა შემთხვევაშია შესაძლებელი პრეზიდენტის ვეტოს დაძლევა? იურისტების თქმით, ამისთვის პარლამენტმა ვეტო 99 ხმით უნდა გადაძლიოს. სწორედ ხმათ არის რაოდენობა არის საჭირო გამომდინარე იქიდან, რომ კანონი ითხოვს პარლამენტის სიითის შემადგენლობის 3/5 მიერ ამ კანონპროექტის მხარდაჭერას. მაუწყებლის შესახებ კანონში შესატანცულებებთან დაკავშირებით ოფიციალური წერილი ეუთოს წარმომადგენელმა დუნია მიატოვიჩმა საგარეო საქმეთა მინისტრს გაუგზავნა. შეთავაზებული ცვლილებები მიმართულია მოქმედი კანონის გაუმჯობესებისაკენ საზოგადოებრივი მაუწყებლის პლურალიზმის და გამჭვირვალედ მუშაობის უზრუნველყოფის მიზნით. კანონპროექტის მთავარ ნაკლოვანებას წარმოადგენს, რომ არ არის განმარტებული, თუ როგორ უნდა მოხდეს საზოგადოებრივი მაუწყებლის არსებული სამეურვეო საბჭოდან ახალზე გადასვლა გარდამავალ პერიოდში. მისი შეფასება ამ ცვლილებების მიმართ არის დადებითი, ხოლო შენიშნა, რასაკვირველი არის საინტერესო და ვისაც ეს ეხება, ასე ვთქვათ, პირდაპირ, მე დარწმუნებული ვარ, რომ გათვალისწინებული იქნება ეს შენიშნა. არასამთავრობოების მიერ ინიცირებული კანონი სამი ძირითადი სახის ცვლილებას ისახავს მიზნად. კანონპროექტით საზოგადოებრივი მაუწყებლის ბორდით 15-ის ნაცვლად 9 წევრით დაკომპლექტდება. პირველი ეს არის საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს დაკომპლექტების წესის შეცვლას, მეორე ეს არის აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ტელევიზიის აგრეთვე დაკომპლექტებას და სტატუსის განსაზღვრას და მესამე ეს არის მაუწყებლების ფინანსური გამჭვირვალობა. მთლიანად ვეტოს დადება ამ კანონზე ეჭვს აღრმავებს იმასთან დაკავშირებით, რომ მაუწყებელი რაღაცნაირად ინსტრუმენტი იყო იმ პარტიის ხელში, რომელსაც დღეს უმცირესობა წარმოადგენს. მაუწყებლის შესახებ კანონში შესატანცულებებზე სამი კომიტეტის გაერთიანებულ სხდომაზე 4 აპრილს იმსჯელებენ. ამის შემდეგ მას განათლების კომიტეტი განიხილავს, რის შემდეგაც უკვე პლენარულ სხდომაზე გაიტანენ.